გამოიცა პროექტის პრემია საგურამოს ლაურეატების მორიგის სერიის ბაჩანა ბრეგვაძის თხზულებათა სრული კრებულის პირველი ტომი. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია ავტორის 25 ტომიულის გამოცემა. უფრო უცლად ჩვენი სტუმარი გაახლავთ საგურამოს ილია ჭავჭავაძის სახელობის სახლ-მუზეუმის ხელმძღვანელი ბატონი ანდრია ბედუკაძე. დილომშვიდობის ბატონო ანდრია, მადლობა მოგდანებისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ახსენეთ, რომ ეს პროექტის პირველი ტომიული მხოლოდ გამოცემული და 25 ტომიული გეგმება. რა შევიდა პირველ ტომში, ზოგადად ამ პროექტზე, რომ გითხრათ თქვენი დამოკიდებულება. ძალიან მიხარია, რომ ამ პროექტით დაინტერესდით. ეს არის საგურამო არსებობს ასეთი პრემია, რომელიც დაარსდა 2003 წელს, სხვათა შორის ილია მართლის ტაძრის კურთხევის დღეს. 8 ნოემბერს ეკურთხა ტაძარის და ამ დღეს დაარსდა ეს პრემია და პირველი პრემიაც ამ დროს გაიცა. ამ პრემიის ლაურეატები გადავწყვიტეთ, რომ სრულად გამოგვეცათ და დავიწყეთ ლიტერატურული თეორიული აზროვნებაში, ვისაც აქვს წვლილი ასეთი აი ამათი გამოცემა, რადგანაც პოეზია, პროზა ასე თუ ისე იცემა. Да, ара აქვს მას ასეთი გასაჭირი, რამდენადაც აი თარგმანს და თარგმანსაც როგორ თარგმანს, ისე თარგმანს როგორსაც თარგმნიდა ბაჩანა ბრეგვაძე. რადგანაც მისი თარგმანი ეს შეიძლება ითქვას, რომ არ არის მასობრივ მკითხველზე გათვლილი და არის ინტელექტუალურ სამყაროზე უფრო ორიენტირებული და ამიტომ აი ასეთი ციგნების გამოცემა დაიწყო და პირველი 6 ტომეული, რომელიც დაამთავრეთ უკვე ზარი რევასირაძისა. გამოვიდა 5 ტომი ლევან ბრეგვაძისა და ახლა უკვე მე 11 ავტორი არის, 11 ავტორი არის უკვე გამოცემული. ხო და აი ერთ-ერთი არის, რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა ბაჩანა ბრეგვაძე, რადგანაც ის არის პირველი ლაურეატი სხვათა შორის 2003 წელს მიიღო მან ეს პრემია და მან გახსნა, ასე ვთქვათ, მთარგმნელთა მთელი პლეიადის მერე შემდგომი წლების ესტაფეტა მან დაიწყო. და მოგეხსენებათ, ახლა როდესაც ბაჩანა ბრეგვაძის ელაპარაკე, უკვე მე ვეღარ დაწევთ ამას. არ რთულია. და ახლა ეს ძალიან საინტერესო ავტორები გამოვიდა და სხვათა შორის ყოველთვის ჩდება ხოლმე სკეფსისი ასეთ დროს, როდესაც ასეთი მასშტაბური და მართლაც უჩვეულო პროექტს მსგავსი არაფერი არ გაკეთებული, არამარტო ქართულში, არამედ არც სხვაგან, რომ პრემიის ლაურეატები ვინმეს გამოეცეს სრულად, რჩეულები გამოუციათ და ბიბლიოთეკებიც არსებობს. და იმიტომ რომ ახლა ამას რამდენად გააწოდებიან, როგორ იქნება, ვთქვათ, დაელოდნენ ჯერ ახლა თავამთავრებდი თუ არა სირაძეს. მერე ასე და აი ახლა როდესაც 25 ტომულზე ვლაპარაკობთ, არა შეიძლება ახლა მე რაც დავთვალეთ. და არ ვიცი კიდე შეიძლება გაიზარდოს კიდევაც მისი რაოდენობა, იმიტომ რომ ძალიან ნაყოფიერი შემოქმედი გახდა ბაჩანა. და პირველ ტომში შევიდა ბიბლიური ტექსტები. მეორე ტომში მთლიანად არის წმინდა სახარება. და აქ ოღონ პირველ ტომში არის არაკანონიკური ტექსტები არის შესული და მათ შორის ერთი არის იაკობის სახარება, რომელიც ფაქტობრივად პირველად ებეჭდება ამ ჩვენ გამოცემაში. ახლა ეს არაკანონიკურს ვამბობთ, იმიტომ რომ მე ეს ეკლესიას არც უყარყოფა, არ მომხდარა ამათი, უბრალოდ იბეჭდება როგორც იმ ცოდნის კიდევ შემავსებელი, რომელიც არსებობს კანონიკურ ბიბლიაში, რომელიც მიღებული და აღიარებული არის ეკლესიის მიერ. ეს დამატებით ინფორმაციას გვაწვდის კიდევ ამა თუ იმ ფაქტზე, ამა თუ იმ მოვლენაზე და ასე შემდეგ. ამდენად ეს არა მარტო ვთქვათ ბიბლიური ტექსტების ვთქვათ სულიერების თვალსაზრისით არის საინტერესო, არამედ მეცნიერული თვალსაზრისით ძალიან საინტერესო გახლავთ ეს გამოცემა. ის თარგმნიდა, მოგეხსენებათ, არა მარტო ძველი ბერძნულიდან, ლათინურიდან, ფრანგულიდან და ეს იმდენად რუსულიდან, იმდენად ესპანურიდან, იმდენად ფართოა ეს სპექტრი მისი მოღვაწეობისა, რომ
ეს მოიცავს ბიუჭმინდა წერილებს, მოიცავს ანტიკური ხანის ფილოსოფიას, შემდგომ შუა საუკუნეების ფილოსოფიას, შუა საუკუნეების მოაზროვნეებს, არამარტო მართლმადიდებლურს, არამედ კათოლიკურსაც, მხატვრულს, მერე შუა საუკუნეების ფილოსოფიას, განმანათლებლობის ეპოქას, მე-19 საუკუნის, მე-20 საუკუნის მოღვაწეებს, იტალიურ ზღაპრებს, მაგალითად, ასეთ ზღაპას, ეს ზღაპრებს აქვს თარგმნილი, პოეზიაც აქვს თარგმნილი. ეს მრავალი მხრივი მოღვაწე იყო და ამდენად ეს ძალიან დიდი მოცულობის შეიძლება 25 ტომიც არ იყოს შესაბამისად, იმდენი მასალა არის დაგროვილი თავს. ეხლა ეს მეორე მესამე ტომიდან იწყებთ უკვე პლატონის ბეჭდას. და მესამე ტომში შედის ადრეული დიალოგები პლატონის. ეს სიტყვით და ამას ერთი რა არის კიდევ რომ ეს არ იქნება დაცილებული ერთმანეთისაგან ბაჩანას წინა სიტყვაობები და კომენტარები ყველაფერი იქნება ტექსტებთან, რომელიც მან თარგმნა. არის რაღაც გამოდის ხოლმე, რომ მოცილებული აქვს ეს კომენტარები, რომელიც ძალიან ძვირფასია. და ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც პლატონის თარგმნა კომენტარებით, არა იმ კომენტარებით, რომელიც სხვადასხვა გამოცემას აქვს, დართული ბერძნულად იქნება ეს, თუ გერმანულად, თუ ევროპული სხვა ენებზე, არა ის კომენტარები კი არ არის თარგმნილი. ხო, არამედ თავის კომენტარებია გაკეთებული ქართულ რეალიებთან მისადაგებული. როდესაც ის ვთქვათ პლატონის კომენტარებს არის და წინა სიტყვას წერს, ამავე დროს რუსთაველზე წერს. ისე რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს მთლიანად ერთ ჭერქვეში მოქცეული, ანუ ერთ ქუდში მოქცეული მთელი მისი შემოქმედება. დიახ. გარდა ამ ერთ ტომეულისა, რომელიც ბაჩანა ბრეგვაძის ეკუთვნის, კიდევ არის წარმოდგენილი ჩვენთან სტუდიაში ერთ ტომეული. ვისი არის ბატონო ანდრია, რომ გითხრათ და რა არის მასში თავმოყრილი? ეს გახლავთ ალექსი ჭინჭარაულის. დიახ. პირველი ტომი, მისი თხზულებებიც გამოდის, მისი ნაშრომებიც. მოგესალმებით, ეს იყო მრავალმხრივი მოღვაწე, ასევე ენათმეცნიერი იყო, ფოლკლორისტი იყო, ტექსტოლოგი იყო ამავე დროს და სხვადასხვა უბადლო კაფის, უბადლო ოსტატიც. ხალხური პოეზიის მცოდნე და ასე შემდეგ. ეს არის პირველი ტომი, 9 ტომი იქნება ამოვა მისი. და პირველ ტომში შევიდა ხევსურულის თავისებურებანი. გამოკვლევა არის და ამავე დროს მეორე დიდი ნაწილი არის ტექსტები, ხევსურული ტექსტები, რომელიც მან მოიპოვა, მან ჩაწერა და აქვე არის სხვადასხვა ძალიან საინტერესო ასეთი განყოფილება, რომელსაც ქვია ასეთი ტექსტებია, მაგალითად ხევსურულში ლექსიკა, პურეულის ლექსიკა მაგალითად, თიბვის ლექსიკა, მესაქონლეობის ლექსიკა, როგორი იყო მშენებლობის ლექსიკა, აბჯრის ლექსიკა და ასე შემდეგ და ტექსტები, რომელიც მან მოიპოვა, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანდაზების გამოცანების და რაღაცნაირად ეს გაგიკვირდება კიდევაც, სხვათაშორის კიდევ ამას რა მნიშვნელობა აქვს, როდესაც აი ამ ტომებს ვცემთ. თურმე რამდენი უშრომიათ ამ ხალხს. ბაბა, ამასაც ხვდები. აი ამდენი ნაშრომი აქვთ და როგორ ახერხებდნენ. მიუხედავად ყველაფერსა და ალბათ კარგიც იყო, ხო, მე არავინარ მიდაროს ჩათოს იმ წნეხის ქვეშ, რომელშიც იყო ეს საზოგადოება, რომ აი თავისუფალი აზროვნება შეზღუდული იყო თითქოს, აი ამ გარემოში ეს ხალხი ახერხებდა უზარმაზარი საქმის კეთებას და იმის თქმას, რაც აუცილებელი იყო. ზოგჯერ არა ხიბლს კარგავს პირდაპირ ნათქვა, რაღაცნაირად სიმბოლურად ნათქვამი უფრო რაღაც მნიშვნელოვანი ხდება ხოლმე და უფრო საინტერესო. ამდენად ამას რო იკვლევდნენ, თქვა და ხევსურულის თავისებურებების და ლექსიკას და ასე შემდეგ, ამით იმას კი არ გვეუბნებოდნენ მხოლოდ ტექსტი ტექსტისათვის და აი რა, არამედ იმას გვეუბნებოდნენ თუ რა ღრმა ფესვები აქვს ჩვენ კულტურას, ჩვენ წარსულს, რომ ეს არის ერთიანობის ქვეყანა, რომ ეს თქვა კუთხეების ასეთი
ძირითად ქართულ სიტყვას მოცილებული იმის შედეგი კი არ არის, რომ ეს ასე თვითმიზნურად მოხდა. არამედ იმისა, რომ გაჭირვება მოიტანა ეს ჩვენმა შიშიანობამ, ჩვენმა წარსულმა, ჩვენმა ისტორიამ. ძალიან საინტერესო, ახლა მე არ მინდა, რომ მხოლოდ ჩემგან ქებად გაისმას, მაგრამ მე ხო უყურებ, რომ ძალიან კარგად შეხვდა საზოგადოება ამ გამოცემებს. სხვადასხვა ესენი ჯერ ქსელში არ არის გასული და მალე იქნება პირველი წარდგინება ჩვენთან იყო ოფიციალური. რა თქმა უნდა, ოფიციალური წარდგინება ამ ორი წიგნის. საჩეძლებათ სამომავლოდ რომ შეიძლება ბიბლუსის ქსელში, ლიბრას ქსელში და კერძო მაღაზიებში და რა თქმა უნდა საგურამოსში, ილიას სახლში. დიდი მადლობა, უღონდ საგურამოს ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმის ხელმძღვანელი ბატონი ანდრია ბედუკაძე გახლა ჩვენი სტუმარი.